მოგესალმებათ ჭანციკა მასწავლებელი და აგრძელებს თავის გაკვეთილებს. მოგესალმებით მე-6 კლასი, ვაგრძელებთ ჩვენს გაკვეთილებს. წინაზე ვისაუბრეთ ჩვენ საერთო უმცირესი ჯერადი, ეხლა ვისაუბროთ საერთო უდიდესი გამყოფი. ორ რიცხვს შეიძლება ქონდეს გამყოფი ბევრი, მაგრამ ამ გამყოფებიდან საერთო უდიდეს ვეძებ მე მაგალითად 12-ის და 18-ის. გამყოფებია რიცხვის ის რიცხვი ცხადია თვითონ სიტყვას მეუბნება, რომელზეც ეს რიცხვი იყოფა უნაშთოდ. ჩვენ ახლა აქ მე-6 კლასში ვართ, კარგად ვიცით რომ არსებობს ნაშთიანი გაყოფა, ვიცით კიდევაც წილადები, წესიერი წილადი, არაწესიერი წილადი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ რა ვიცით და რა მინდა ვიცოდეთ ძალიან კარგად, რომ ნებისმიერი რიცხვზე იყოფა გარდა ნულისა. ნულზე გაყოფა არ შეიძლება და ამას ჩვენ კიდევ ერთ გაკვეთილს მიუძღვრით. მე მიუძღვნი რომ ეს ისე კი არ იყო დეკლარირებულად, რომ იცი რომ არ შეიძლება და ეს კარგად გვესმოდეს რომ რატო არ შეიძლება. რომ ამას აზრი არ აქვს ნულზე გაყოფა. დანარჩენი ნებისმიერი რიცხვზე იყოფა, მაგრამ როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ ეს რიცხვი მეორეზე იყოფა, აქ იგულისხმება უნაშთოდ. 12-ის გამყოფები არის 1, ყველა რიცხვს გარდა 1-ისა. აქვს 2 გამყოფი, 1 და თავისთავი მინიმუმ 2 აქვს. თუ მაგის გარდა მას კიდევ აქვს სხვა გამყოფი, მაშინ ასეთ რიცხვია შედგენილი. მაშინ რიცხვები სულ ეს ნატურალურ რიცხვებზე ვლაპარაკობ მე. აქ ირაციონალ ისე წილადები და წესიერი გინდა იყოს თუ არა წესიერი ამაზე არ არის ლაპარაკი. ნატურალურ რიცხვები იყოფა შედგენილად და მარტივი რიცხვება და მარტივი რომელსაც 2-ზე მეტი გამყოფი არ აქვს. აქ თქვენ გაგახსენებთ ახლა მე თქვენ ლუწი რიცხვი ეს ის არის ისეთი რიცხვი რომელიც 2-ზე იყოფა. გესმით? მას 4, 7, 12 ყველა ის რიცხვი რომელიც თარდება ლუწი ციფრით. ცოტა უკან გადავდივარ, მაგრამ არაფერი არ მინდა დარჩეს ესეთი მიმართ რა ქვია ხინჯად, რომ აი მახსოვდა და კითხვა რაღაცა და როგორ აი ლუწი ციფრები რომელია. კარგად გახსოვდეს რომ ციფრი არის 10 და მე მაქვს ახლა საშუალება და გითხრათ რომ არ დაუშვათ თქვენ ეს თომა ხოლმე როგორც კი 2 ციფრი ერთმანეთის გვერდზე დაიწერება ის უკვე არის რიცხვი 53 არის რიცხვი და არამს ციფრი ეს არის რიცხვი 2 ციფრისაგან ჩაწერილი და სულ ციფრი არის 10 0 1 2 3 4 5 6 7 8 და 9 1 2 3 4 5 6 7 8 10 ციფრია 0-ს 2-ს 4-ს 6-ს და 8-ს ეწოდება ლუწი ციფრი. მაშინ რიცხვი თუ მთავრდება ლუწი ციფრით ეს რიცხვი არის ლუწი და ის იყოფა 2-ზე. მაშინ 2-ს ვიტყვით რომ 2 ლუწია და იყოფა 2-ზე, მაგრამ 2 არის ერთადერთი ის ლუწი რიცხვი რომელიც არის მარტივი. ახლა მოდი რასაც შეეხება მარტივ მომრავლებად დაშლას. 12 იყოფა 1-ზე 12 იყოფა 2-ზე, 12 იყოფა 3-ზე, 12 იყოფა 4-ზე, 12 იყოფა 6-ზე. ახლა გავაგრძელო 6-ის მერე 12 რაზეც იყოფა? 6-ზე რო იყოფა, 6 12-ის ნახევარი. ხო ცხადია ახლა იმის იქით, 12 უნაშთოდ ვერაფერზე ვერ გაიყოფა. ხო გასაგებია ძალიან ბუნებრივად. მაგალითად 100-ის გამყოფებს რო ჩამოვწერ მე, იქნება 100-ის გამყოფი 1-ზე რაღაც იცოდი, ამ წუთას მაგას არ ავწერ. არ მჭირდება, მაგრამ როგორც კი მივალ რომ 50 ნახავ რო არის 100-ის გამყოფი და ზუსტად 50-ზე რო ყოფას არის 2. გავაგრძელო მე კიდევ ეძებო 51 არის თუ არა, იქნება 60 არის თუ არა. რომ მივდივარ იმ რიცხვზე, რომელიც არის მისი ნახევარი, იმის ზემოთ უკვე გამყოფებს აღარ ვეძებ. ეს იცით როგორი ნიუანსებია, რომელიც ჩვენ გონებას გვივარჯიშებს და გზათავად ძალიან ბევრი რაღაცა პრაქტიკული ამოცანის საკითხის გადასაწყვეტად. ეს არის ტვინის ვარჯიში და აგერ შევიჭრები ხოლმე მე ცოტა მათემატიკის სიღრმეში და სიყვარულში და რას ვიტყვი რომ როგორი საჭიროა ეს ხედავ და სუმუდმივად რომ ისმის კითხვა რაში მჭირდება
აი მის ახსნას რომ შენ გჭირდება ყოველდღიურ ცხოვრებაში შენ თუ გინდა გამოხვიდე ინჟინერი თუ მშენებელი თუ ეს გჭირდება ამის ბევრის თხრობას და იმას კი რა თქმა უნდა თავისი შედეგი გამოაქვს მაგრამ ჯობია ხანდახან ერთი კაი მაგალითი დასვა ადამიანს ამოახსნეინო შენთან ერთად იფუსფუსოს იმათემატიკის ამოცანის კეთებით რომ შენთან ერთად ვარღა თუ გინდა იწვალოს ამ გზით მიუდგეს და ბოლოს მიიღოს პასუხი აი მერე უკვე ქრება რა თმინდა აი ამიტომ გინდა შეიძლება შევადარო აბადია ჩემო მე-6 კლასელებო მაგრამ არახათ პატარები თქვენ მithumetes ჩვენს სივრცეში როდესაც ძალიან ბევრი რამე ახლა მისაც ტომი რასთვის არის საჭირო ახლა არ ვიცი ახლა ნახატით შეიძლება თქვა რასთვის არის საჭირო მაგალითად მალევიჩის კვადრატი არ ვიცი იმასაც ის რაღაცა მოვაკ როგორ არ ვიცით ესთეტიკური სიამონები გვაქვს აი აქაც მათემატიკაში რომ დაინახავთ რომ როგორი კანონზომიერებებია როგორი რაღაცა იტყვით რომ რა კარგია აი ამას ვთილობ მე და ყველა ის ადამიანი ვინც არის თქვენი მასწავლებელი დაწყებული სკოლის მასწავლებიდან დამთავრებული მეზობლიდან რომელმაც იცის და გეხმარება სწავლაში მაშ რაზე მაქვს ახლა ლაპარაკი წინა გაკოცრიზე ჩვენ თქვით ს უჯ საერთო უმცირესი ჯერადი ახლა გვაქვს საერთო უდიდესი გამყოფი როგორ კეთდება ამ ორი რიცხვის საერთო უდიდესი გამყოფი მანამდე მაპატიე ჩამოწედე რის გამყოფებს ეს არის 1 2 3 4 არ არის 6 არის 9 არის იქით აღარ მივდივარ ბუნებრივია ხედავთ რა აღოჩნდა რომ 9 არის 18-ის გამყოფი მაგრამ 12-ის არა 2 არის 12-ის გამყოფიც და 2 არის 8-ის გამყოფიც მაგრამ აღმოჩნდა უდიდესი ყოფილა 6 ეხლა აქ 12-ისა და 8 შემთხვევაში ძალიან მარტივად დავადგინე მე სულ რამდენი გამყოფია 1 2 3 4 5 1 2 3 4 5 ხო არ გამომჩა აქ 8 18 2 3 4 არა 5 არა 6 კი ბატონო ვამოწმებ ყოველ წუთას ვამოწმებ ეს ძალიან კარგი თვისება უნდა გქონდეთ რომ და მინდა რომ გაგივითარდეთ თქვენს დავადგინე რომ 6 მაგრამ ეხლა თუ რაღაცა 2 დიდი რიცხვი ეხლა ეგ საიდან ვადგინო ეხლა დილას დავიწყო და საღამომდე იმაში დაკვირვებებში ვერ დავადგინე დაკვირვებით რომელია ის ამიტომ არსებობს ალგორითმი წესი მოქმედებების როგორ უნდა გავაკეთო რაღაცა რომ მივიღო სასურველი შედეგი მოდი 12 დავშალოთ მარტივ მომრავლება და ეს იწერება ხოლმე ასე ვწერთ რადგან ლუწია 12 ცხადია გაიყოფა 2-ზე 2 დამჭა 6 2 3 3 1 მაშა რა გაკეთდა რიცხვი 12 წარმოვადგინე ნამრავლის სახით სადაც თითოეული თანამამრავლი არის მარტივი რიცხვი 2 მარტივია აი გინდა 12 დაგიწერია გინდა 2 გამრავლებული 2-ზე და გინდა გამრავლებული 3-ზე ეს არის რიცხვი 1 და იგივე აბა 18 ვნახოთ მარტივ მომრავლებად რადგან ლუწია პირდაპირ ვიღებ პირველ მარტივ რიცხვს რომელიც ლუწია 2-ია მაგრამ მარტივია 2 მივიღე 9 ეგ რაცხადია ამომივარდება 3 3 3 1 და მას 18 წარმოდგა როგორც 2 გამრავლებული 3-ზე და გამრავლებული 3-ზე მას რა გავაკეთე მე რატო ლაპარაკობ ახლა ამას ესეთ გამოთქვით ესე ხატონად და შთამბეჭდავად იმიტომ რომ კარგად თქვენ ეს და გამახსოვრდეთ გონებაში ეს ჩემი გამოთქმა თვითონ გესმით რაღაცნაირად თქვენთვის იყოს ცნობილი თუ ოდესმე გაიგებთ თქვენ შეიძლება უცებ ესე ვერ გამოთქვათ ხოლმე არ არის ეს ისე იოლე ამას მე ალბათ წლები დასჭირდა რაღაცა რომ ეს რასაც წერ იმის ზუსტად გადმოცემა შეგეძლოს ერთს არც მათემატიკაში ესეთი უფრო იოლი თავს კი არ ვიქებ უბრალოდ ლაპარაკობ რომ უცებ არ ხდება პირიქით გაიმედებთ მაგრამ ვიცოდეთ შემდეგში რა გააკეთე 18 მე რიცხვი წარმოვადგინე მარტივ მომრავლებად ახლა ვეძებ მე საერთო უდიდეს გამყოფს უნდა ავიღო რომელი რიცხვის გინდა 12 გინდა 18 და ამის მარტივ მომრავლებად დაშლის დროს 1 რიცხვი რომელიც არის საერთო 2 აქაც არის და აქაც არის ერთხელ შემიძლია გადმოვედი შემდეგში 2 მაგს აგერ ვეძებ საერთო უდიდეს გამყოფს კიდევ 2 რო დავწერო ნამრავლებში აქ 2 არ ამაქვს ნამრავლში 2ჯერ
გადმოვედი 3-ზე. 3-ის აღების უფლება მაქვს. 3-ის აღების უფლება აქვს, იმიტომ რომ აქ 3 არის. მას მინიმალური რაოდენობა რაც არის ორივეში იმას ვწერ. აქ არის 2 ერთხელ. იქ 2 ორჯერ არის, მაგრამ ვერა ერთხელ ამან მომცა 1-ის უფლება და 3-ის უფლება მომცა მარტო ამან. მას გამოვიდა 6. აი თურმე 28-ის საერთო უდიდესი გამყოფი ყოფილა 6. აბა მოდი ვნახოთ საერთო უდიდესი გამყოფი ასეთი რიცხვის 15-ის და 45-ის. საერთო უდიდესი გამყოფი. 15 უნდა დავშალო მარტივ ამრავლებად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე რაღაცას სამწუხაროდ ცოტა არავითარ შემთხვევაში არ იფიქროთ ზერელეთ ვაკეთებდეთ რამეს. ისე დიდ დროს ვერ უთმევთ ზერელობა არსად არაფერში არ გამოგვადგება, წინ დაგხვდება ყოველთვის. არ დავშლი მე ახლა 15 და 45 მარტივ ამრავლებად. რატო ვაკეთებ ამას მეთქი რაც მინდოდა და მეთქი ცოტა დროში ვარ შეზღუდულები. ეს არის დაგვირეკება. ზარი დაირეკება და წუდია საქმისთვის. 15 უნდა დავშალო მარტივ ამრავლებად. მაგრამ ვეძებ როგორ რიცხვს, რომელიც ყველაზე დიდია 15-ისა და 45-ის გამყოფებს შორის. 15-ის გამყოფები არის ჩემო ბატონო 1, 3, 5 და 15. და 45-ის გამყოფები ეს ყველა 45 რა არის? აი გამჭრიახი გონების, გონი ადამიანი ამას იმ წუთას მიხვდება, რა თემინდა ამ 15-ის მარტივ ამრავლება დაშლა. რო 15-ს დაწერ, აჰა, დაგიწერთ ესე. იმი ჩამოწერის გარეშე ესე 15 მარტივ ამრავლებელი 3 გამრავლებული 5-ზე. კი ბატონო. 45 მარტივ ამრავლებად იქნება 3 გამრავლებული 3-ზე და გამრავლებული 5-ზე. არა ვარ მართალი? 3 ჯერ 3 9, 9 ჯერ 3 5 45. არის თითოეული თანამამრავლებელი მარტივი თუ არა? არის. და დავიწყო ახლა რომ 5-დან 3 ავიღე, აქაც 3 ავიღე, მე 5-ის აღება მაქვს უფლება კი აქაც 5 მაქვს ერთხელ და დავწერო რომ საერთო უდიდესი გამყოფი არის 3 ჯერ 5 არის სულ არის 3 ჯერ 5 არის საერთო უდიდესი გამყოფი და ეს არის 15. კი ბატონო. გავაკეთე ეს და მივიღე პასუხი, მაგრამ ხო მეტყოდი 45 არის 15-ის ჯერადი. საერთო უდიდესი გამყოფი მაგათი იქნება, რა თქმა უნდა, 15 და არ გინდა ამდენი ტყვილი შრომა. როცა მარტივად ხვდები. ანუ 18-ის და 54-ის საერთო უდიდესი გამყოფი რა იქნება? თუ ბატონო დაწერე 18 მარტივ ამრავლებად 54-ის, მაგრამ რატომ? 18 არის 3 ჯერ 54. მას 18-ის ჯერადია 54. მას საერთო უდიდესი გამყოფი იქნება თვითონ 18. აი ასეთი რაღაცეები რისთვის არის საჭირო? რატომ ვამახვილებ მე ამაზე თითქოს და ძალიან ერთის ხრივ მარტივ საკითხზე ასეთ დროს, ამდენ დროს რატო უთმობ? იმიტომ რომ მთელი ჩვენი მიზანი ამ სწავლების რა არის? რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრება, ინჟინერობა, სახლის რაღაც საქმეები თუ რაღაცა, შევეცადოთ რომ საქმე რაღაცა გადავწყვიტოთ მაქსიმალურად მცირე დროში, რა თქმა უნდა, წარმატებულად და კარგად უშეცდომოთ. ამიტომ ყოველ კონკრეტულ ვითარებაში შენ შეგვიძლია გქონდეს იარაღი, რასაც ქვია ჩვენი აპარატი კონებრივი, რომ საქმის გაკეთება შეგვეძლოს რაც შეიძლება უფრო რაციონალური გზებით. აი შემდეგ გაკვეთილზე ჩვენ განვიხილავთ საინტერესო მაგალითებს, რომელშიც გვჭირდება საერთო უმცირესი ჯერადი და საერთო უდიდესი გამყოფი. აუცილებლად თქვენი სახელმწიფო რომელიც ხელთ გაქვთ, ელთქეწიფებათ, რომელიც ეს მიგიწვდათ ხელი, გადაშალეთ ყველა სახელმწიფოში. ეს ერთი და იგივე სირთულის საკითხები წერია, თვითფასებო, რომელიც თქვენ მასწავლებელმა შეგირჩიათ. აუცილებლად იმ უნდა გააკეთოთ, რომ ეს საკითხი იყოს შესწავლილი. სხვანაირად მათემატიკა არ ისწავლება მარტო ჩემი კეთილნები და ჩემი გაკვეთილზე 15 წუთის მსმენით. შემდეგ მეცადინეობამდე.